1910 წლის 26 აპრილს ბაქოს ჟანდარმთა საგუბერნიოს სამმართველომ თბილისის სარეგისტრაციო ბარათები გამოუგზავნა. Სახელი გვარი მამის სახელი იოსებ ბესარიონის და ჯუღაშვილი. Მეტსახელი კობა. Დაბადების ადგილი გორი. Დაბადების თარიღი 1869 წელი 21 დეკემბერი. Ასაკი გარეგნობის მიხედვით 30-32 წლის. Სიმაღლე 1.79 სანტიმეტრი. Აღნაგობა გამხდარი. Სახის ფორმა ოვალური. Თმა შავი ტალღოვანი ხშირი. Წვერულვაში წავლისფერი, წარბები შავი მორგალული, გამომეტყველება მხიარული, განსაკუთრებული ნიშანი, ნაყვავილარი, წოდება გლეხი, პროფესია სახლის მასწავლებელი, ბოლო საცხოვრებელი ადგილი, ბაქო, როდის სად და რა საქმეზეა დაკავებული, 1910 წელი 23 მარტი, ბაქო. Ქორწინება, უცოლო, სასიყვარულო კავშირი, პეტროვსკაია. Სახელი გვარი მამის სახელი, სტეფანია ლეონარდის ასული პეტროვსკაია. Დაბადების ადგილი ოდესა. Დაბადების თარიღი 1885 წელი 13 ოქტომბერი. Ასაკი გარეგნობის მიხედვით 24 წლის. Სიმაღლე 1.61 სანტიმეტრი. Აღნაგობა სუსტი. Სახის ფორმა ოვალური. Თმა ჩალისფერი საშუალო სიხშირის. თვალების ფერი მწვანე. გამომეტყველება სერიოზული. Წარბები მორგალური. წოდება თავადი. Პროფესია სახლის მასწავლებელი. ბოლო საცხოვრებელი ადგილი ბაქო. როდის სად და რა საქმეზეა დაკავებული. 1910 წელი 23 მარტი. ბაქო. Ქორწინება, გასათხოვად. Სასიყვარულო კავშირი. ჯუღაშვილი. Стефана Петровская საკმაოდ დახვეწილი და განათლებული ქალბატონი ყოფილა. პროფესიით სახლის მასწავლებელს დამთავრებული ჰქონდა ოდესის მარინსკის ქალთა გიმნაზია. თავადის ასულ სტეფანიას და სტალინის სასიყვარულო ურთიერთობების შესახებ ფართო საზოგადოებისათვის ბევრი არაფერია ცნობილი. უცნობი იყო მისი ნამდვილი ფოტოც. მომავალში საბჭოთის დიდი ბელადი სტალინი, იმ დროისთვის კი სოსო, იგივე კობა ჯუღაშვილი, სტეფანიას გაცილებით ადრე შეხვდა. 1908 წლის მარტში ბაქოში ჯუღაშვილი რევოლუციური საქმიანობისათვის დააპატიმრეს და ვოლოგდის გუბერნიის ქალაქ სოლვიჩეკოცკში გადაასახლეს. Რევოლუციური საქმიანობისათვის სოლვიჩეკოცკში გადაასახლეს სტეფანია პეტროვსკაიაც. Სწორედ აქ გაიცნეს მათ ერთმანეთი. მოგვიანებით კობამ გაქცევა და ბაქოში ჩასვლა მოახერხა. ცოტახანში სტეფანიაც გაათავისუფლეს. ის სახლში არ დაბრუნებულა. არც მოსკოვში ან სხვაგან სადმე უფიქრია წასვლა. ბაქოში მას კობა ელოდა. ამის შემდეგ ერთად დაიწყეს ცხოვრება და 1910 წლის 23 მარტს ერთადვე დააპატიმრეს. ისინი დაკითხვებისას არაფერს, თითქმის არაფერს მალავდნენ. სტალინი ამბობდა, რომ მე მას გადასახლებიდან ვიცნობო. სტეფანია კი კობასთან ახლო ურთიერთობაზე ღიად საუბრობდა. დაპატიმრებული სოსო ბაქოს ქალაქის თავს სტეფანიაზე დაქორწინების უფლებასაც თხოვდა. ქალაქის მართველმა მისი თხოვნა დააკმაყოფილა. სტალინს სტეფანიაზე ქორწინების ნებართვა კი მისცეს, მაგრამ მალევე გადაასახლეს, რაც საბოლოოდ მათი განშორების მიზეზი გახდა. სოსოს ქალთა საზოგადოების ყურადღება არასდროს აკლდა, მაგრამ ჩან სტეფანია ძალიან უყვარდა. ისე საინტერესოა კიდევ ერთი გარემოება. სტეფანია პეტროვსკაია სარეგისტრაციო ბარათი თბილისში რომ ინახებოდა, არავინ იცოდა.